თავისუფალმა უნივერსიტეტმა გააფორმა მორიგი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. ამჟამად ჩვენთან სტუმრად იყვნენ JTI International-ის წარმომადგენლები და გააფორმდა მემორანდუმი კანცლერს და კომპანიის გენერალურ დირექტორს შორის. Ძალიან გვიხარია, რომ დღეს მოგვეცა საშუალება კომპანია JTI Კავკასუსმა მემორანდუმი გააფორმა Free University-სთან. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ საშუალებას ვაძლევთ თავისუფალ უნივერსიტეტის სტუდენტებს მიიღონ სემესტრული დაფინანსება და აგრეთვე სტაჟირება გაიარონ კომპანია JTI-ში შემდგომი დასაქმების პერსპექტივით.